ამ მესიჯის დამკვიდრების მცდელობა მოსახლეობაში, რომ ტრამპთან დავლაგდ, ამერიკის პრეზიდენტთან დავლაგდით ამ ფორმით ოღონდ. რამდენი საუკუნე უნდა გავიდეს კიდევ იმისთვის, რომ სადღაც ვიღაცეების თვალში არ გვჭირდებოდეს ლეგიტიმაცია ერთმანეთთან ურთიერთობისთვის. ადრე ბიზანტიის კარზე დადიოდნენ და ისინი გვაძლევდნენ ხოლმე რაღაც ტიტულებს, შენ იქნები კურაპალატი და ყავდა ეგეთი აშოტ კურაპალატი. სინამდვილეში ეგ წოდება იყო, ხო, ბიზანტიელების მიერ ვასალი ვიყავით რეალურად ბიზანტიის. მერე სხვები რო გამოჩნდნენ, რავი, სულთნის კარზე დადიოდნენ ეს ჩვენი წარმომადგენლები. მერე ირანი რო მოძლიერდა, ირანის კარზე, მერე მოსკოვის კარზე და ნუ ეხლა ბოლო 35 წელია ჩვენი წარმომადგენლები დადიან ხან ბრიუსელში, ხან ვაშინგტონში და რეალურად ეს ყველაფერი ხდება ერთმანეთის დასარწმუნებლად. რაღაცაში. რომ მე რომ ვარ ძალაუფლებაში, მე რომ ვარ საქართველოს მთავრობა, იმიტომ უნდა ვიყო საქართველოს მთავრობა, რომ აგერ ტრამპმა შემამჩნია, აგერ ტრამპთან რაღაცა ურთიერთობა მაქვს.